კარგად იცნობ საქართველოს შეიძლება უძალებს, ფიქრობ რომ ისინი ასავერთობს ყველა ჩვენი ჯარი, აი ყველა ჯარი, ჯერ ადრე რა თქვი. ძალიან სასიხარულოა რომ ჩვენს მომავალთაობას, ჩვენს ზოგიერთ თანამოქალაქეზე მეტად ესმის ის რომ ქართული სამხედრო მოსამსახურეები ემსახურებიან თავის სამშობლოს, სამშობლოსგან შორს ავღანეთში. სასიხარულოა ისიც რომ ჩვენი მომავალთაობა დაინტერესებულია იმით თუ რა ხდება საქართველოს შეერაღებულ ძალებში, მათ უმეტესობას აქვს აქტიური სურვილი რომ ნახოს საქართველოს შეერაღებული ძალების აღჭურვილობა, გაეცნოს ტექნიკას, ასე შემდეგ, შეიგრძნოს თუ რა არის შეერაღებული ძალები. აქ ძალიან ბევრი ბავშვია, რომელსაც სამხედრო მოსამსახურე ყავს მშობელი, თუმცა არის ისეთები, ვისაც არ ყავს მშობელი სამხედრო, მაგრამ ყველას ერთად, ყველა ამ ბავშვს აქვს განცდა, რომ ჩვენი შეერაღებული ძალები იცავენ მათ სახლს, მათ ქალაქს, მათ სამშობლოს, საქართველოს. და ეს ძალიან კარგია, რომ ჩვენ თაობას, ჩვენ მომავალთაობას აქ ესეთი შეგნება. და ესე უდგებიან ჩვენ ჯარისკაცებს. მე მაქ ძალიან დიდი იმედი, რომ ეს მიმოწერა გახდება უფრო და უფრო ინტენსიური. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ჟესტია თვითონ ჩვენ ჯარისკაცებისთვის, რომლებიც თუ გინდ წირ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვან თანამდგომას იგრძნობენ ერთის მხრივ და აგრეთვე უფრო მნიშვნელოვანია ბავშვებისთვის, რომლებიც მათ თავის პიროვნების ფორმირებაში უნდა იგრძნონ ის მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელიც უკავშირდება ქვეყნის დაცვას, პატრიოტიზმს და ჩვენი მებრძოლების დაფასებას. დღევანდელი ღონისძიება კიდევ ერთხელ გვიჩვენებს, როგორი მნიშვნელოვანია მოსწავლეებში პატრიოტული გრძნობის აღზრდა, ჩამოყალიბება. დღეს გამოცხადდა ახალი კონკურსი ზუსტად ამავე მიმართულებით. ეს გახლავთ ჩემი ჯარისკაცი, რომელიც მთელი საქართველოს მასშტაბით მოსწავლეებს საშუალებას გაძლევს, დაწერონ ესე ამ თემაზე, წარმოადგინონ და გამარჯვებული დაჯილდოვდება 26 მაის საზეიმო ცერემონიაზე. ძალიან გამიხარდა რომ მანაც მოწერა ეს წერილი. მე მას გავგზავნე წმინდა გიორგის ხატი და საქართველოს დროშა და მანაც ასევე წმინდა მარიამის ხატი გამომიგზავნა. ძალიან გამიხარდა და აუცილებლად შევინახავ ამ წერილს და ყოველთვის არასდროს დავივიწყებ ამ დროს, როდესაც ამ მომწერა მან ეს წერილი და როდესაც წავიკითხე. ეს არის ბატონებო, გამოგზავნე წერილები საქართველოდან. არის სკოლის მოსწავლეების დაწერილი. ამდე საყავს პოლის მოსწავლე ბავშვი. მეოთხე კლასი. აი, ემერაფია ნახატულა. ეს საქართველოს შენზე ტრიფასო. რა გვაქვს შენ შვილებს დასაფიცარი. და დაუმკიცე ყველას, რომ საქართველოს თქვენნაირი გმირების წყალობით მუდამ წელ გამართული იქნება. ჩვენი პატარა უცნობი მეგობარი მარიამ ზუბიაშვილი. აუცილებლად გაგიცნობთ, რომ ჩამოვარდთ საქართველოს მეგობრებო. მეკითხები, არ ჯობია ამ სახელმწიფო 23 საჯარო არ თუ არა ცხოველები. თქვენ ძალიან მერადები სიყვარული. ავღანეთში მისით ყოფ ქართულ ჯარისკაცებს დაურიგდათ საქართველოდან ბავშვების მიერ დაწერილი წერილები, რამაც ძალიან ბევრი დადებითი ემოცია გამოიწვია ჩვენს ჯარისკაცებში. დიდი სიხარული, რადგანაც ძალიან დიდი სიყვარული და სითბო იყო ჩაქსოვილი ამ წერილებში იმ ბავშვების მიერ, ვინც ეს დაწერა. დიდი მადლობა მათ. ასეთი ღონისძიება ჩვენ გვაგზნობინებს კავშირს სამშობლოსთან და გვაგზნობინებს იმას,
რო ჩვენი გვახსოვართ და უყვარვართ.